დღეს Prime House-ში. სულაც ჩახარ, შენ თვითონაც თავს იბანძებ დამიჯერე. ახლები დიასას ვერ იყოფენ. და რომ მინდოდეს რამის ახლა დამიჯერე რომ ვერავინ ვერ შემაჩერებდა. ნინი და დადუ ერთმანეთს დაუპირისპირდა. ეს ვინა შენ რო ჩემზე ეჭვიანობ, მე პირი. გარბიჭიანო ჩემთვის რა სიცი. შენ გამოჩნდა ცუდი ტიპი და. ირაკლის და დიასას მეგობრობა ლუკას და ქრისტის აღიზიანებს. აა საერთოდ აღარ გვაქცევს ირაკლი ყურადღებას რაც დიასას დაუმეგობრდა. ვინი მარჯვებს დამატებითი ლაიქის ჩელენჯში. Браво! Лайк, дислайк ის დღე ახლოვდება. მაგრამ აქ არავინ არავის მეგობარი არ არის. არ ჩამქოლოთ თუ შეიძლება. ჩემთანაც იყო. Prime House. This 23 საათზე.